გამარჯობა. უკვე საკმაოდ ხანი გავიდა იმის შემდეგ, რაც სამოგვიდება მოიპოვეთ და ვაშენებ ჩვენს სახელმწიფოს. მაგრამ უამრავი ისეთი პრობლემა გვაქვს, რომელიც ადრეც ჰქონდა და ახლაც ვერ მოგვივარებია. ამჯერად თქვენს ყურადღებას ერთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე შევაჩერებ, რომელზეც ადრეც მილაპარაკია, მაგრამ ახლა იძულებული ვარ კვლავ დავბრუნდე მას. საუბარია ქართველ პოლიტიკოსებზე და მათ პრინციპებზე. უფრო სწორად, მათ უნარზე ძალიან მარტივად შეიცვალონ საკუთარი პოზიციები. ამის ყველაზე ნათელი დადასტურება ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვონ ნათელაშვილია, რომელმაც თავის პოლიტიკური ცხოვრება იმით დაიწყო, რომ ჯერ გამალებული ებრძოდა სააკაშვილს, შემდგომ ცოტა ხნით დაუმეგობრდა, შემდგომ სამუტრო სასოწყლოდ ეომებოდა და ბოლოს, ისე როგორც სუდ ჰოლივუდურ ფილმების ჰეფი-ენდებშია, ახლაც ისევ ერთად არიან. თანაც ამ ყველაფერს ყველაზე ცინიკური ის არის, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ის არანაირი მორალური დილემა არ ჰქონია მოეხსენებია სააკაშვილი ერთ დღეს მოღალატეთ, მეორე დღეს მტრად, მესამე დღეს მეგობართან და შემდეგ კოლეგად და ასე დაუსრულებლად. თითქოს ეს არაფერი ჩვეულებრივი ამბავია. საერთოდ არ მაინტერესებს სად დაბრუნდება, სად ჩამოვა, სად რა განცხადებას გააკეთებს. ჩემთვის ის არის ისეთივე ოპონენტი როგორც ბიძინა ივანიშვილი, ჩემთვის ისინი არიან ისეთივე მეუღებლები როგორც ოცნება. ეხლა თუ შევხედავთ პოლიტექნოლოგიურად, ხო, სააკაშვილი რასაც აცხადებს, ასე გააკეთებ და ყველა გაძევებული ლიდერი. მორალურ თემებს რო შევერშვათ, განა შალვა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტიის ლიდერი არ არის, ანუ ის იდეაში უნდა იყოს მშრომელების ინტერესების დამცველი. მისი პარტია კი სახელიდან და გაცხადებული იდეოლოგიიდან გამომდინარე, უნდა იყოს მემარცხენე ცენტრისტული. და ამ დროს ის ემეგობრება პარტიებს, რომელთა მთელი იდეოლოგია ზუსტად რომ საპირისპიროა მშრომელთა ინტერესების. რაც დროგადი სულ უფრო რთული ხდება იმის გარკვევა ზოგიერთ ქართველი პოლიტიკოსის, რომელი განცხადება ავთენტური, რომელი ფარისებელური. საუბარი მაქვს ახალხანს გიორგი თარგამაძის მიერ ბოდიშის მოხდაზე მის ადრინდელ განცხადებებზე. ვინც არიცით, გიორგი თარგამაძემ წასულში ქრისტიანდემოკრატიული პარტიის ლიდერმა და ახალ უკვე ტელეკომპანია ფორუმულას ერთ-ერთმა სახემ ბოდიში მოიხადა წლების წინ მის მიერ გაკეთებულ ჰომოფობიურ განცხადებებზე. აქ ჩნდება ძალიან მართებული შეკითხვა, რომელი გიორგი თარგამაძე იყო ნამდვილი, რომელიც ჰომოფობიურ განცხადებებს აკეთებდა და ერთ დროს მებაირაღე იყო იმდროინდელი კონსერვატორული ნარატივის. ანუ არალჯანსაღი ფსიქოლოგია აქვს, ვფიქრობ, უმცირესობებს. მე მიმაჩნია, რომ ეს მაინც არის გადახრა ნორმიდან, ეს არ არის ნორმალური. თუ ახლანდელი, რომელიც ლიბერალურ მედიაში მუშაობს და ამიტომაც ინანიებს მის წინა გამონათქვამებს. აღსანიშნავია, რომ თარგამაძემ ბოდიში მას შემდეგ მოიხადა, რაც მუშაობა ტელეკომპანია ფორმულაში დაიწყო. ეს შეკითხვა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვიგია რეალური განმარტებები იმის თუ რატომ მოხდა ეს. რა თქმა უნდა, ადამიანები მართლა იცვლებიან, იზრდებიან, იცვლება შეხედულებები, შესაძლოა ადამიანს მართლა შეეცვალა საკუთარი აზრი, მაგრამ ჯერჯერობით რაც ჩანს, ის არის, რომ უბრალოდ ორთესიანების ერთ-ერთმა ყველაზე ამდებმა პოლიტიკოსმა დროებითი პაუზის შემდეგ დიდი დაბრუნება გააკეთა. სამსახური გამოიცვალა, რადგანაც კეზერაშვილის ლიბერალურ მედიაში მოხვდა, ამიტომაც დაგმო თავისი წინა განცხადებები. მან იგივე გააკეთა, რაც 1594 წელს ფრანგმა მეფე ანრი მეოთხემ, რომელმაც იმისთვის, რომ გამეფებულიყო, დაგმო ჰუგენოტობა და გახდა კვლავ კათოლიკე და თან განაცხადა: პარიზი ღირს მესად. ალბათ ასევე ღირს მაღალი ხელფასის გამო გალიბერალებაც. მაგრამ ყველაზე წარმოუდგენელი, დაუჯერებელი ტრანსფორმაციის მაგალითი, რა თქმა უნდა, გუბასანიკიძეა, რომელიც ისეთი ელვისებური სისწრაფით შეიცვალა, რომ გონი ვერც მოასწარეთ ამ ყველაფრის დაფიქსირება. პირადად მე აღმოვაჩინე, რომ ადამიანი მახსოვდა იმით, რომ გამოირჩეოდა სააკაშვილის რეჟიმის მიმართ ყველაზე უკმეხი გამონათქვამებით. დღეს ერთ-ერთი მის თავარ მომხრედ გადაიქცა და უცებ ტელევიზორში ვუყურებ მის ვიზიტს მიშასთან, სადაც ერთად საუბრობდნენ მომავალზე. ყველაზე ცუდი ის არის, რომ არანაირად არ შეცვლა მისი ლექსიკა, მიმიკები, ტერმინებიც კი იგივე დარჩა. უბრალოდ ტრის ხატი შეიცვალა: ის ვინც მტერი იყო, ახლა მეგობარია და ვინც მეგობარი იყო, ახლა მტერია. აქაც იგივე შეკითხვები მაქვს: რომელი სანიკიძე იყო ავთენტური, რომელიც მიშას აკრიტიკებდა? მე ისე ვიმეორებ, სააკაშვილი არის მოღალატე. თუ რომელიც დღეს მისი მომხრეა. სააკაშვილი არის ფაქტორი. სააკაშვილი არის ყველაზე სერიოზული ფაქტორი. ოპოზიციური. ოპოზიციური კი არა, მე მგონი საერთოდ ქართულ პოლიტიკურ. თან ყოველთვის კამათი მიდიოდა ისეთ რამეებზე, რაზეც პასუხი ცალსახაა: თუ სააკაშვილი მოღალატე და გამყიდველია, ან დიქტატორია, შეუძლებელია ღალატის ან დიქტატორობის გადაფორმა. ხოლო თუ არ იყო, მაშინ რატომ ამბობდა ამ ყველაფერს? მაგრამ ხო ვიცით, რომ პასუხი ბევრად ბანალურია. უბრალოდ ისე გაიყვნა ჩვენი პოლიტიკური სივრცე, რომ ადამიანები თვლიან, რომ ოღონ პოლიტიკაში დარჩნენ და კვლავ აქტუალურები იყვნენ, ნებისმიერი რამე შეუძლიან თქვან და იციან, რომ არავინ ამაზე მოსთხოვს პასუხს.
ამიტომაც არის რომ შეიძლება ერთ დღეს ერთმა და იმავე ადამიანმა ჯერ გამოაცხადოს რომ მიშამტერია და ხუწში თქვას რომ მხსნელია და ორივე შემთხვევაში თვლის რომ ეს პრობლემა არაა სანამ ასეთი პოლიტიკოსები დარჩებიან ჩვენს სივრცეში მანამდე ძალიან რთული იქნება ამ სივრცის გადასაღება ჩვენ ერთი გამოსავალი გვჭირდება ამ პოლიტიკოსებს აღარ მიცეთ მეტი შანსი